მე ვცხოვრობ ხულოში, განახლებაში. სოფელში ძალიან კარგი ხალხი ცხოვრობდა. იმიტომ რომ ეხლა არავინ აღარ ცხოვრობს. მარტო ვარ თითქმის. ახალგაზრდა თომა წასული არის ქალაქში და ალბათ არ გაიგურდებათ, იმიტომ რომ კვირაში 4 დღე დენი არ არის, არ გვაქვს სტრაფი ინტერნეტი. სტრაფი ინტერნეტი რო არ არის დღეს არის 21 საუკუნე და გადამწყვეტ როლს თამაშობს ალბათ იმაში, რომ სოფელი არ უნდა არავი. მერე მეორე ელემენტარ მაღაზი არ ვაქვს და ასე შემდეგ. ჩემი აზრითა უკან დაბრუნება ახალგაზრდობის არეკთემა ძართული. იმიტომ თითოეულ ახალგაზრდას რო გადაუხადო სათანადო თავისი შრომის ანაზავრება, ალბათ დაბრუნდებიან და შრომის ანაზავრება რო გადაუხადო ამისთვის საჭიროა რომ შეიქმნას სამუშაო ადგილები. ორ ადამიანს გვაქვს ორ ხოლო ახალგაზრდას ას პროექტი. ჩვენ გვაქვს ფეისბუქ გვერდი სახელად აღმოჩინე აჭარა, რომელზეც ვდებთ სიუჟეტებს. ის სიუჟეტებს იღებს მე კიდევ ამონტაჟებ. ხოდამ ეს სიუჟეტები ჩვენი აზრით ტურიზმის განვითარებას შეუწყობს ხელს. ხოლო ცენტრი ჯვანთვის შუშომბირებისთვის ადაპტირება ალბათ პროცენტურად რო გავზოვოთ, ხოლოს 1% არის ადაპტირებული. ეგ 1%-იც არის 2 წლის წინ გაიხსნა, რაც საზოგადოებრივი ცენტრი თუ რახანს და ეგ არის. და სხვათ შორის ტუალეტი ადაპტირებული არ აქვს. რატომ არ ასრულებენ ამას სამთავრობო ორგანიზაციები, ვერ გეტყვით. უფრო სწორად გეტყვით, მაგრამ უცენზურო არ. ადგილობრივ მთავრობამ ჩემს მიმართ გამოიჩინა ყურადღება იმით, რომ გამოშვა სამსახურიდან. ბეშუმის პიერ მენეჯერ ვიყავი. სავარაუდოდ იმიტომ გავაბეშვეს, რომ პარტიის რაღაცები არ მომწონდა. ფეისბუქ სტატუსის გამო გაშვებულ სამსახურიდან გაშვებულ ადამიანებს ვიცნობ ძალიან ბევრს და ალბათ მეც ერთ-ერთი ვარ. მეჟუმში როცა მუშაობდი, არ მინდა რომ ვთქვა, რომ ჩემი მიღწევა არ იმედი, მაგრამ იმ დროს ძალიან ბევრმა გაიცნო ბეშუმი ტურისტების რაოდენობა გაორმაგდა ტურისტები. 23 წლის ვარ, მაგრამ 23 წლის განმავლობაში სამსახურს
ბევრი უმოდურობა ვიწნია უკვე. ყოველთვის მინდოდა საქმეს, რომელსაც ვაკეთებდი ჩემი რაიონისთვის, დახმარებოდა ჩვენს ხალხს. მაგრამ როგორც უკვე ძალიან ბევრი უმოდურობა ვიწნია უკვე, ასე რომ თვად. ამიტომ მოვარჩი, ალბათ მოტივაცია აღარ მეკნება იმის, რომ რაიონისთვის გავაკეთო იგივე, რასაც აქამდე ვაკეთებდი.